ის რასაც ახლა გაიგებთ, შეიძლება შეცვალოს თქვენი სხეულის სულიერი ცხოვრებისა და უხილავი ბრძოლების გაგება, რომლებიც ახსნაგან მარტების გარეშე გახყვათ. ჩვენი ფიზიკური ფორმა შეიცავს ადგილებს, რომლებიც ხორცზე მეტია. სულიერი კარიბჭეები, რომლებიც თუ ღიად დარჩება, შესასვლელს აძლევს ოკულტურ გავლენებს, რომლებიც თქვენს ენერგიას შთანთქავენ, ბლოკავენ თქვენს კურთხევებს და ჩუმად ანგრევს თქვენს ბედს. ერთ-ერთი ყველაზე უგულებელყოფილი კარიბჭე თქვენი სხეულის ცენტრში მდებარეობს ჩიპი. ეს არ არის მხოლოდ ნაწიბური ან ბიოლოგიური რელიკვია საშვილოსნოდა. უფრო ღრმა სულიერი გაგებით, ეს არის სტრუქტურული ქერა, ცდომის წერტილი, წამყვანი, რომელიც ატარებს წარმოშობის ენერგიას, წარმომავლობას და თქვენს დაბადებამდე ჩამოყალიბებულ შეთანხმებებსაც კი. ქვემოთ მოცემული არ არის ცრურწმენა ან ფანტაზიის თეორია. ეს არის სულიერი სტრატეგია, გამოცხადება და ომის ინსტრუქცია. თუ ლოცვისა და მონანიების მიუხედავად განიცდით აუხსნელ ჩაგვრას, მუდმივ დაღლილობას, შემაძუხებელ სიზმრებს ან განმეორებით წარუმატებლობებს, ყურადღებით მოусმინეთ. არსებობს ზუსტი, პრაქტიკული ნაბიჯები, რომელთა გადადმაც შეგიძლიათ ამ ტერიტორიის დასაბრუნებლად. ერთი წუთით დაფიქრდით, თუ რატომ არის ჩიპი განლაგებული ზუსტად სხეულის ცენტრში. ფიზიკურ ანატომიაში ის აღნიშნავს ადგილს, სადაც სიცოცხლე მოგეცათ, სულიერ ანატომიაში ის აქტიურ კვანძად რჩება. მას შეუძლია შეინახოს წინაპრების ანაბეჭდები, ოჯახური შეთანხმებები და ჩაძერილი სულიერი ნებართვები, რომლებიც ბიოლოგიური კავშირის გაწყვეტის შემდეგაც დიდხანს აგრძელებენ მოქმედებას. ბევრ შემთხვევაში ის ბრძოლები, რომლებსაც ახლა განიცდით, თქვენთან არ დაწყებულა, ისინი მემკვიდრეობით მოვიდნენ. სულიერ ენაში ჯიპი სამეთაურო პუნქტის ფუნქციას ასრულებს, რომელიც აკონტროლებს ცდომის წერტილებს, სადაც სულებს, ოკულტისტებს ან თაობათა შეთანხმებებს შეუძლიათ თქვენს ცხოვრებაზე შეხება და გავლენის მოხდენა. ტკივილის ან ხილული ნიშნების არარსებობა მატყუარა. შეიძლება არ არსებობდეს გარეგანი ჭრილობა, მაგრამ შინაგანი სიმპტომები, როგორიცაა ქრონიკული დაღლილობა, განმეორებადი კოშმარები, აუხსნელი ემოციური ბლოკები, პროგრესის შეფერხება და მუდმივი განცდა, რომ გითვალთვალებენ ან ძირს უთხრიან, შეიძლება ამ ადგილას დარღვევა გამოავლინოს. სულიერი სწავლება ბევრგან სამართლიანად ფოკუსირებულია აშკარა ველების, გონების, გულის სახლის დაცვაზე, მაგრამ მტერი ზუსტია. მან იცის კარიბჭე, რომელსაც ადამიანების უმეტესობა უგულებელყოფს. სანამ ეს კარიბჭე ღია რჩება, წინსვლა დროებითია და თავდასხმები განახლებული ძალით ბრუნდება. შესაძლოა, თქვენ გასწავლეს ტოტების დაცვა, სანამ ფესვი ღია დარჩა. ჩიპი ეს ფესვია, სანამ ის ავტორიტეტით არ დაიბეჭდება, თქვენი ცხოვრება სადავო ბრძოლის ველად დარჩება. ფარული აგენტები, ჯადოქრები, ოკულტისტები, სულიერი მანიპულატორები და უწმინდური სულები ხშირად ფიზიკური კონტაქტის გარეშე მუშაობენ. ფოტოებს, თანსაცმელს, სახელებს ან თუნდაც წარმოთქმულ წყევლას შეუძლია ლეგალური დასაყრდენის დამყარება. როდესაც ჩიპი ღიაა, ის მიმღები ანტენის მსგავსად მოქმედებს, შელოცვები მიმართულია, არსებები იძახება და შეტევები ზუსტად ამ წერტილამდეა მიმართული. აქტივობა ხშირად დახვეწილი და კუმულაციურია. ისინი ყოველთვის არ ვლინდება, როგორც დრამატული შეფქრობა, არამედ როგორც სიცოცხლისუნარიანობის ნელი გამოფიტვა, დამარცხების განმეორებადი ციკლები, რწმენის შემცირება და სულიერი რეციდივის განმეორებითი ფორმა. ღამეები მოუსვენარი ხდება, დილა დაღლილობით დგება, ლოცვები უშედეგო ჩანს და აშკარა პროგრესი ქრება. ეს შემთხვევითი არ არის. ეს არის უხილავში არსებული ოპერაციული სისტემა, რომელიც უმეცრებას იხენებს. იმედისმომცემი ამბავი ის არის, რომ როგორც კი ამ რეალობას გაიაზრებთ და კარიბჭის დალუქვის უფლებამოსილებას აიღებთ, შემოჯრილები კარგავენ ლეგალურ წვდომას. ისინი გამოაშკარავდებიან და უძლურდებიან. ცხოვრება ისევ იწყებს ცვლას და დინებას. ბევრი ვარაუდობს, რომ სულიერი უსაფრთხოება მიიღწევა უბრალოდ ბოროტი საქციელის თავიდან აცილებით ან გარემოებების შეცვლით. თუმცა სულიერ სფეროში თავიდან აცილება საკმარისი არ არის. კარები უნდა დაიხუროს. მთავარი ბეჭედი, რომელსაც უმეტესობა უგულებელყოფს, ჩიგზე დადებული ბეჭედია. შეიძლება სახლი შეიცვალოთ, ეკლესია შეიცვალოთ, ტოქსიკური ადამიანები თქვენი ცხოვრებიდან ამოშალოთ და მაინც იგივე თავდასხმებს ატარებდეთ, რადგან სულიერი კარი მანამ მithყობათ, სანამ არ დაიხურება. სიგნალები ნათელია, ლოცვის შემდეგ განმეორებითი, დემონური შევიძროება, ციკლური ოცნებები დევნის შესახებ, მუდმივი ემოციური ან ფინანსური ბლოკები, ეს ყველაფერი იმის ნიშანია, რომ დარღვევა არსებობს.
როდესაც ეს დარღვევა უგულებელ ყოფილი რჩება, ჩაგვრა ციკლიდან ციკლამდე ხელახლა იჩენს თავს. აღდგენა იწყება სიბრძნით, ლოცვითა და სულიერი ავტორიტეტით ფესვის დაბეჭდვით. ეს არ არის ცრურწმენა, ეს არის სტრატეგიული სულიერი ომი. როდესაც ბეჭედი აღდგება, მტრის ხმა ჩუმდება, განმეორებადი ციკლები ინგრევა და ახალი მშვიდობა ცვლის ქაოსს. გატეხილი ბეჭედი განმარტავს განმეორებად წარუმატებლობას. აღდგენილი ბეჭედი თქვენი ციხესიმაგრე ხდება. კიდევ ერთი რეალობა, რომელიც უნდა გავიგოთ, არის ჩიპსა და თქვენი წინაპრების ხაზს შორის მჭიდრო კავშირი. უხილავი ძაფი გვაკავშირებს თქვენი ოჯახის სულიერ ისტორიასთან. შეთანხმებები, წყევლა, აღთქმები, ოკულტური ურთიერთობები და ურღვევი ნიმუშები შეიძლება მემკვიდრეობით მიიღოთ და თქვენს ცხოვრებაში მოქმედი ძალების სახით გაგრძელდეს. ჩიპი არის როგორც ფიზიკური წარმოშობის ნიშანი, ასევე სულიერი მემკვიდრეობის გამტარი. თუ თქვენი გენეალოგიური ხე შეიცავს ოკულტურ პრაქტიკებს, შეურაცხმყოფელ შეთანხმებებს ან საიდუმლო ფიცებს, ამ სულიერ ვალებს შეუძლიათ გააგრძელონ გავლენა ამ ეტაპზე. განმეორებადი უბედურებების უმეტესობა, განმეორებადი სიღარიბე, განმეორებითი ურთიერთობების დისფუნქცია, უნაყოფობა, ქრონიკული დაავადება, თაობათა გადაცემაში იღებს სათავეს. გარღვევა ასეთია, ძაფი შეიძლება გაწყდეს, წარმომავლობა გადაიხედოს და ახალი სულიერი მემკვიდრეობა შეიქმნას. ჩიპის დალუქვა პირველი გადამწყვეტი ნაბიჯია მემკვიდრეობით მიღებული შეთანხმებების დარღვევის, წინაპრების მიერ დამტკიცებულის უარყოფისა და კურთხევის სუფთა და ცული შტოს ჩამოყალიბებისკენ. შეიძლება გიფიქრიათ საკუთარ თავს, რატომ არ იძლევა თქვენი ვედრება მგრად ნაყოფს მარხვის, ლოცვის ან სულიერი დისციპლინის მიუხედავად. არსებობს მარტივი ახსნა, შესაძლოა ზედაპირზე ბრძოლებს აწარმოებდეთ, ხოლო ქვემოთ მდებარე მთავარი კარიბჭე იარჩება. წარმოიდგინეთ, რომ სახლის ყველა ფანჯარასა და კარს ამშვენებთ და წინა კარიბჭეს ფართოდ ტოვებთ, შემოჯრილი უბრალოდ ისევ შევა. სულები, შელოცვები და წინაპრების ნებართვები ეძებენ შესვლის კანონიერ წერტილებს. ჩიპი ყველაზე ხშირად უგულებელ ყოფილი გზაა. სანამ ეს შესასვლელი არ დაიხურება, მხურვალე ლოცვას შეუძლია დროებითი ცვლილებები გამოიწვიოს, მაგრამ ძირეული პრობლემა კვლავ იჩენს თავს. დღეს თქვენ გაგებას იზენთ, გაგებასთან ერთად მოდის მოქმედების უფლებამოსილება. როდესაც თქვენ სულიერ ბრძოლას სიბრძნეს შევთავსებთ, როდესაც ამ კარიბჭეს დალუქავთ, თქვენი ლოცვები მუდმივ შედეგებს გამოიღებს. მოდით, განვიხილოთ ასპექტი, რომელიც ხშირად უგულებელ ყოფილია. ღამის ჩაგვრა და შემაშფოთებელი სიზმრები. ღამით მკერდზე მძიმე სიმძიმით გაღვიძება, პარალიზების შეგრძნება, დევნის, გველების, სექსუალური ძალადობის ან სხვა ძლიერ არასასიამოვნო შეხვედრების განმეორებითი კოშმარების განცდა ხშირად ასტრალური შეჭრის ნიშნებია. სიზმრები უხილავში შესვლის ღურბლია და როდესაც ჩიპი ღია, ფხიზელი სულები და ასტრალური არსებები იხენებენ ამ ცდომას თქვენი ემოციების, თქვენი ჯანმრთელობის და რეპროდუქციული სისტემების მანიპულირებისთვისაც კი. ბევრი, ვინც დაუნდობელ სიზმრებსა და ძილის დამბლას ახსენებს, არა მხოლოდ დაღლილია, მათი სულიერი კარიბჭე მოქმედების წერტილად გამოიყენება. სტანდარტული რეაქციები, როგორიცაა მეტი ლოცვა ან ყურადღების გაფანტვა, საკმარისი არ არის. აუცილებელია მიზამიმართული სულიერი სტრატეგია. დახურეთ კარი, ნაცვლად იმისა, რომ უბრალოდ დერეფანში შემოჯრილი დევნა განახორციელოთ. სხვადასხვა კულტურასა და ისტორიაში სულიერი პრაქტიკოსები ბუნების მარტივ ელემენტებს იხენებდნენ დამცავი რიტუალების ნაწილად. ზეითუნის ზეთი, მარილი და დაფნის ფოთოლი თავისთავად ჯადოსნური არ არის, მაგრამ როდესაც ისინი გამოიყენება რწმენით, ლოცვითა და ავტორიტეტული განცხადებით, ისინი ფიზიკური სიმბოლოები და სულიერი დალუქვის გამტარები ხდებიან. ზეითუნის ზეთი უძველესი დროიდან გამოიყენებოდა როგორც ცხება მეფეებისთვის, მღვდლებისთვის და წმინდა ნივთებისთვის, რაც აღნიშნავს კურთხევას და ღვთაებრივ დაცვას. მარილი გამწმენდი ელემენტია, აღთქმის, განწმენდისა და განსალკევების ნიშანი. დაფნის ფოთოლი მრავალ ტრადიციაში გამოიყენებოდა მისი არომატული თვისებების გამო და როგორც რიტუალების ნაწილი, რომლებიც მიზნად ისახავს მავნეს სულიერი საქმიანობის აღრევას ან გაფანტვას. როდესაც ისინი ლოცვით არის შერწყმული და ჩიგზე რწმენით გამოიყენება, ეს ელემენტები შეიძლება გამოყენებულ იქნას, როგორც დალუქვისა და ხელახალი კურთხევის ხელშესახები, სიმბოლური აქტი, გარეგანი რიტუალი, რომელიც შეესაბამება შინაგან სამართლებრივ ცვლილებას. როგორ გამოიყენება ეს პრაქტიკულად?
თავად გამოგენება წინასწარმეტყველური აქტია და უნდა შესრულდეს პატივისცემით, ლოცვითა და მკაფიო განზრახვით. დაიწყეთ მონანიებისა და დუმილის მშვიდი მომენტით. მოამზადეთ მარტივი ნარევი, ზეითუნის ზეთი, როგორც საფუძველი, მწიკვის ზღვის მარილი ან კოშერის მარილი, როგორც გამწმენდი ელემენტ და მცირე რაოდენობით დაქუცმაცებული დაფნის ფოთოლი. მომზადებისას ხმამაღლა თქვით თქვენი განზრახვა, რომ ეს ნარევი არ არის მაგია, არამედ იმ ძალაუფლების ნიშანია, რომელსაც იხენებთ იმ სახელით, რომელსაც მოუხმობთ. ნაზად ზაისვით ნარევი ჯიგზე თითის წვერით, წრიული მოძრაობებით თითქოს ქარს კეტავთ. ზეთისხებისას რწმენით გამოაცხადეთ. ჩემთვის მოცემული ძალაუფლებით ხურავ ამ კარიბჭეს. ვარღვევ ყველა წყევლას, ყველა შეთანხმებას, ყველა ოკულტურ კონტრაქტს, რომელსაც ამ ადგილის მეშვეობით აქვს ჩემს ცხოვრებაზე კანონიერი ცდომა. უარს ვამბობ ყველა წინაპრების მონობაზე და ვაუქმებ ჩაგვრის ყველა გადაცემას. თქვენს მიერ მოხმობილი სახელის სახელით ამ პორტალს დახურულად ვაცხადებ. არც ერთ სულს არ აქვს აქ შესვლის უფლება. ეს სხეული, ეს საშვილოსნო, ეს მემკვიდრეობა სინათლეს ეკუთვნის. შეგიძლიათ ილოცოთ ფსალმუნებით, წაიგითხოთ წმინდა წერილი ან იმღერო თაყვანისცემა ამის გაკეთებისას. გაიმეორე ცხება 3, 5 ან 7 ზედიზედ ღამის განმავლობაში. განზრახ გამოყოფილ დროს, იდეალურ შემთხვევაში, როდესაც სახლში სიჩუმეა და შეგიძლიათ კონცენტრირება და შეინარჩუნოთ ავტორიტეტის, მონანიებისა და მადლიერების პოზა. მოემზადეთ რეაქციებისთვის. დაბეჭდვის შემდეგ ზოგიერთი ადამიანი აღნიშნავს დრამატულ ცვლილებას, სიზმრები, რომლებიც ოდესღაც აძუხებდათ, ქრება თავისუფლების ხილვებად, გველების გაქცევაში, ჯაჭვების გაწყვეტაში ან სულში საკურთხევლის ნგრევაში. ამას მოხვება ემოციური შვება. მძიმე ნისლი იხსნება და ენერგია ბრუნდება. სულიერ მანიპულაციასთან დაკავშირებული ურთიერთობები შეიძლება გათხელდეს ან გაწყდეს. ადამიანები, რომლებმაც გამოძურეს თქვენგან, შეიძლება გაგიცრუონ ყურადღება. სხვებმა შეიძლება მტრულად იმოქმედონ, რადგან სულიერი კავშირი, რომელიც მათ გავლენის საშუალებას აძლევდა, გაწოდა. ეს განწმენდის პროცესის ნაწილია. ფიზიკური შეგრძნებები, მუცლის ღრუში სიცხე, შემცივნება ან ნაწლავებში მოძრაობის შეგრძნება უჩვეულო არ არის. ეს იმის ნიშნებია, რომ სულიერი ძალები იკარგება. ნუ შეშინდებით, ეს არის განთავისუფლების ქვნესა. დროთა განმავლობაში ძილი მშვიდი ხდება. ყურადღება ბრუნდება, ლოცვა ეფექტური ხდება ხანგრძლივი გზებით და გახსნილობა, რომელიც ოდესღაც დახურვას ეძინააღმდეგებოდა. დაიწყეთ დათმობა. გაითვალისწინეთ, რომ ჩიპის დალუქვა უფრო მეტ გავლენას ახდენს, ვიდრე უხილავი. როდესაც აქამდე უხილავი ჩარევა მოიხსნება, ნაყოფიერება, მენსტრუალური ციკლის რეგულარულობა და რეპროდუქციული ჯანმრთელობა დადებითად რეაგირებს. ქალები, რომლებმაც გადაიტანეს აუხსნელი აბორტები, ჰორმონალური დარღვევა ან აუხსნელი მენჯის დისკომფორტი, ზოგჯერ აღნიშნავენ ციკლის გაუმჯობესებას, ტკივილის შემცირებას და განახლებულ იმედს გულმოგინე სულიერი და პრაქტიკული მზრუნველობის შემდეგ. ეს არ ნიშნავს სამედიცინო რჩევის მიტოვებას, პირიქით, სულიერი მოქმედება შეურიეთ სამედიცინო სიბრძნეს. სულიერი დალუქვა ხშირად თანამშრომლობს მკურნალობასთან. ეხმარება სხეულს უფრო სრულად განკურნებაში უხილავი დაბრკოლებების მოხსნით, რომლებიც აფერხებდა აღდგენას. მუდმივობა აუცილებელია. ერთი აქტით შეიძლება პროცესის დაწყება, მაგრამ გრძელვადიანი ტრანსფორმაცია მოითხოვს შეუპოვრობას. სულიერი ციხესიმაგრეები ხშირად თაობებს მოიცავს. ისინი დროთა განმავლობაში აშენდა და შეიძლება წინააღმდეგობა გაუწიოს ერთ ჩარევას. განმეორებითი ცხება იქნება ეს 3 ზედიზედ ღამე, 7 თუ ციკლი, რომელსაც ლოცვითი ფოკუსირებით იმეორებთ, ქმნის მდგრად ბარიერს. მოელით საწყის წინააღმდეგობას, სიზმრების აქტივობის ზრდას, მეტ სულიერ აღგზნებას ან თუნდაც ეჭვს. ეს იმის მტკიცებულებაა, რომ თქვენ მტრის ტერიტორიას ეძევით. გააგრძელეთ, შეაჩერეთ განცხადებები, შეინარჩუნეთ აქტიური მონანიება. შეინარჩუნეთ ლოცვა და საჯიროების შემთხვევაში, გარშემორტყმული ხავით სულიერი საზოგადოების მხარდაჭერით, სანდო მენტორით ან მსახური, რომელიც სულიერ ხსნას ესმის და შეუძლია თქვენთან ერთად იდგეს ლოცვაში. როდესაც კარიბჭე ნამდვილად დალუქულია, თვალსაჩინო ცვლილებები მოხვება. თქვენ შეამჩნევთ სიმშვიდეს იქ, სადაც შფოთვა იყო, სიცხადეს იქ, სადაც დაბნეულობა იყო და მეთვალყურეობის გრძნობის შემცირებას, რომელიც ადრე თქვენს ცხოვრებას აკვირდებოდა. ჩაკეტილი კარები ნელ-ნელა იწყებს გაღებას, შესაძლებლობები ჩნდება, ურთიერთობები ჯანმრთელობისკენ ბრუნდება და
კურთხევები ბოულობს გასასვლელს იქ, სადაც ოდესღაც დაბლოკილი იყო. თქვენი სხეულის სადავო ადგილის ნაცვლად თავშესაფარად იქცევა. თავისუფლება, რომელსაც განიცდით, იმის დასტურია, რომ კანონიერი უფლება ამოღებულია და დაცულია. ეს ცვლილება ხშირად გამოიწვევს ურთიერთობებში უარყოფით შედეგებს, რადგან სულიერი კავშირები, რომლებიც ოდესღაც გაკავშირებდათ დამღლელ ადამიანებთან იშლება. ზოგი ჩუმად ძავა, ზოგი კი წკენას გამოხატავს. ნუ შეირქევით, ეს გასხლა აღდგენის ნაწილია, სადაც манипуლაციური ან პარაზიტული კავშირები ქრება. ნამდვილი, მიზანდასახული ურთიერთობები იწყებს ზრდას. თუ ამ პროცესს თავმდაბლობით, ავტორიტეტითა და რწმენით მიხვებით, თქვენ ცხოვრების ახალ წესში გადადიხართ, დალუქულ, დაცულ და უფლებამოსილ ცხოვრებას. თქვენი გადაწყვეტილებები სულიერ ზონას იძენს, თქვენი სხეული დაცულ თავშესაფარად იქცევა. თქვენ აღარ იქნებით განსაზღვრული თავდასხმების ციკლებით, არამედ სტაბილური, მზარდი მშვიდობით. გახსოვდეთ, რომ ძალა არ არის ზეთში, მარილში ან თავად ფოთოლში, ეს ფიზიკური ნიშნებია. ძალა არის ავტორიტეტში, მონანიებასა და იმ სამართლებრივ განცხადებებში, რომლებსაც თქვენ სულიერ სფეროში აკეთებთ. გამოიყენეთ წმინდა წერილი და დეკლარაციები ამ ქმედების გასამხარებლად. მოითხოვეთ იურიდიული ჩანაწერების წაშლა. გამოაცხადეთ წინაპრების ვალები გაუქმებულად და დაადასტურეთ, რომ თქვენ ეკუთვნით სიცოცხლეს, სინათლეს და კურთხევას. ეს არ არის დასასრული, არამედ დასაწყისი. როგორც კი კარიბჭე დაიბეჭდება, დაიცავით იგი. შეინარჩუნეთ ლოცვის, საჯიროების შემთხვევაში მარხვის, წმინდა წერილის და თაყვანისცემის რიტმი. შეინარჩუნეთ საზღვრები იმ ადამიანებთან, რომლებიც მუდმივ სულიერ ტოქსიკურობას ავლენენ. დარჩით კავშირში საზოგადოებასთან, რომელიც აფასებს ჭეშმარიტებას და სულიერ სიმწიფეს. თუ არსებობს ოჯახური ნიმუშები ან თაობათაშორისი პრობლემები, განიხილეთ უარის თმისა და კურთხევის განზრახ პროცესი, ხმამაღლა დაასახელეთ ნიმუში, უარი თქვით მასზე და დაადგინეთ კურთხევისა და სინათლისადმი მორჩილების შემცვლელი აღთქმები. თუ თქვენ გადაიტანეთ ფიზიკური ან ემოციური ტანჯვა, რომელიც დაკავშირებულია ამ შეტევებთან, იმედი გქონდეთ, ბევრი ადამიანი, ვინც გადაგა ეს ნაბიჯები, აღნიშნავს გაზომვად გაუმჯობესებას. ძილი ბრუნდება, სიზმრები გადადის განთავისუფლების თემებზე, ენერგია იზრდება და მეთვალყურეობის გრძნობა ქრება. სულის ატმოსფერო იცვლება, სადაც ნისლი იყო, სიცხადე ჩნდება. თანდათანობით თქვენ დაიბრუნებთ დაგარგულ მიწას, შესაძლებლობები, ურთიერთობები და კურთხევის ნაგადი უბრუნდება თავის ბუნებრივ კურსს. მაგრამ მოთმინება საჭირო. განწმენდა რიტმულად გრძელდება. ნუ ელით სრულყოფილებას ერთ ხამეში. აღნიშნეთ პროგრესი, იხავით დაჟინებული და უარი თქვით იმედგაცრუებაზე. ახლა თქვენ სულიერი გაგებისა და მოქმედების ზღურბლზე დგახართ. თქვენ შეითხოვთ ჩიპის, როგორც სულიერი კარიბჭის ფარული მნიშვნელობა, როგორ შეუძლიათ მას ოკულტური და თაობათა გავლენა გამოიყენონ, როგორ მიანიშნებს ღამის შეტევები ხშირად ღია კარებზე და როგორ შეუძლია ზეითუნის ეთით, მარილით და დაფნის ფოთლით ცხებულ, ავტორიტეტულ დალუქვას ერთგულად და დაჟინებით შესრულებული, სამუდამოდ დახუროს ეს კარი. თქვენ ასევე იცით, რას უნდა ელოდოთ დალუქვის შემდეგ. სულიერი არეულობა, რასაც მოხვება განთავისუფლება, ურთიერთობების გასხლა, რასაც მოხვება ჯანსაღი კავშირები, ფიზიკური რეაქციები, რასაც მოხვება აღდგენა. ეს არის თქვენი მოძღვევა. აიღოთ პასუხისმგებლობა იმ ტაძარზე, რომელშიც ცხოვრობთ. გადაგით პრაქტიკული ნაბიჯები, შეასრულეთ დეკლარაციები და შეინარჩუნეთ რწმენისა და სიფხიზლის პოზა. თუ ამ ჭეშმარიტებებმა რამე აღიერა თქვენში, იმოქმედეთ მათ შესაბამისად ახლავე. მოამზადეთ თქვენი გული მონანიებისთვის, შეაგროვეთ მარტივი ელემენტები და მტკიცე ხმითა და ურკევი განზრახვით დალუქეთ კარიბჭე. გააგრძელეთ პრაქტიკა, საჭიროების შემთხვევაში მიმართეთ ბრძნულ სულიერ რჩევას და დააკვირდით ცხოვრებას, რომელსაც იბრუნებთ. ეს არ არის შიში, ეს არის მეურვეობა. თქვენ არ ხართ უმცეო, თქვენ ძალაუფლებით ხართ ავჭურვილი. გაბედულად წადით წინ. დაიცავით ის, რაც დალუქულია. იცხოვრეთ ისე, როგორც ის, ვისი სხეულიც აღარ არის ბრძოლის ველი, არამედ საკურთხეველი. ბრძოლა გრძელდება მსოფლიოში, მაგრამ ახლა თქვენ იცით, სად უნდა დადგეთ და როგორ იბრძოლოთ. და თქვენი ღამეები იყოს მშვიდი, დღეები, ნაყოფიერი და თქვენი შთამომავლობა კურთხეული.